მოგესალმებით, შუადღემშვიდობის. დაუბრუნდეთ, ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. ეს არის მწერალი ტორეს ამოსი, რომელიც მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს და ასევე მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს დავით ადამაშვილს, რომელიც არის გამომცემლობა ინტელექტის წიგნების კონსულტანტი. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ამოდროულად დავითი, როგორც ვიცი და ჩვენ მაყურებელი ძალიან კარგად იცის დილის გადაცემაში, ყოველ ორ შაბათს საინტერესო რჩევებს აძლევს ბავშვებს რა უნდა წაიკითხოს. თან დაკავშირებით. თუმცა დღეს უნდა ვისაუბროთ საახალწლო ზღაპარზე, რომელიც ტორესამ. რომელსაც ჩვენ რამდენიმე ხნის წინ ვისაუბრეთ, იბადებოდა ეს ზღაპარი. ანონსი გავაკეთეთ, და საინტერესოა, როგორ გაგრძელდა, საინტერესო არის, როგორ შეხვდა ზღაპარი მუზეუმს და ასე შემდეგ. ძალიან კარგად, აი ეს შედეგი უკვე ხელთ მიპყრია და ძალიან მიხარია, რომ გამომცემლობა ინტელექტთან თანამშრომლობით ეს ყველაფერი რეალობად იქცა, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო იყო მართლა და ძალიან ბევრი იმუშავა გამომცემლობის გუნდმა, რომ წიგნი მოგვესწრო. ხუთ დეკემბერს უნდა ყოფილიყო, თუ არ ვშდები, თუ 10-ში ხო, 10-ში უნდა პრეზენტაცია, ასე რომ მოვასწარით ყველაფერი, მკითხველსაც უკვე შეხვდა. მაგრამ ამასობაში კიდე ერთი იდეა გაჩნდა და ამ იდეასაც შეესხა, ასე ვთქვათ, ფრთები. ეს წიგნი გაახმოვანა დუტას ხირტლაძემ და იქვე ხოლოზეუმის სივრცეში, ბეთლემის ათში, მესამე სართულზე წიგნი არის ილუსტრირებული, ანუ ილუსტრაციები გადის პროექციით და დუტა კითხულობს ამ ზღაპარს, როგორც წესი, არაჩვეულებრივად, რა თქმა უნდა, ასე რომ ცალკე ერთი სიამოვნებაც დაიბადა მე ამ ზღაპრიდან და რა თქმა უნდა ხოლოზეუმში გადის უკვე დიდი თავგადასავალი, რომლის ნაწილიც უკვე არაერთი ბავშვი იყო, დავითიც იყო გუშინ ჩვენი სტუმარი და ასეც უნდა მოვაყოლოს საინტერესოა მისი შაბეშილები. ეს პირველი მკითხველი წიგნის და ამავდროულად გუშინ უკვე ეს გამოცდილებაც გაიარა და სიგელიც მიიღო თოვლის პაპისგან, იმ მადლობ სამახსოვროდ, რომ ესე დაეხმარა ახალი წლის გადარჩენაში და შეასრულა ეს. მე მაინტერესებს ჯერ წიგნზე მინდა. ხო, აი ორ ეტაპად რომ გავყოთ, წიგნის წაკითხვა და მე უკვე მუზეუმში რა მოხდა. რა ხდებოდა? ჯერ წიგნზე მოგვიყვა. შაბეშკილება პირველი რომ წაიკითხეთ წიგნის წაკითხვა. თან ისე დაემთხვა რომ მე წიგნის წაკითხვა უნდა მომეწროა დღეს და იმავე დღეს უნდა განმეხილა ეს წიგნი ტორესასთან ერთად. ანუ ერთ დღეში უნდა წაგეკითხა. ხო, დილით არც ერთი დღეც არ მქონდა. ერთი დილა მქონდა. მაგრამ ეს წიგნი ძალიან შთამბეჭდავი იყო და ზღაპარი რო გავიგე საერთოდ მე უნდა აი ბავშვური და ჩემთვის ძალიან ადვილი, მაგრამ არც ერთი არ იყო, იყო ძალიან შემეცნებითი, ერთ სხვადასხვა თოვლის ბაბუების სახელები იყო, მითოლოგიური გმირების, ასევე სხვა რაღაც შემეცნებითი თვისებებიც ჰქონდა ამ წიგნს და ძალიან საინტერესო არის დიდებისთვის, რო ეწერა, მე მგონა ხუმრობა იყო, ან დიდი მოზარდებისთვის მაგალითად და თურმე მართლა უფროსებისთვისაც ყოფილა და 18 წელზე გადაცილებულებისთვის და რაც შეეხება ამ გაცოცხლებულ შოუს ჰოლიზეუმში, მაგალითად მე და მამი და ჩემი ვიყავით და ისეთი ლამაზი და ისეთი შთამბეჭდავი იყო, რომ მამი და ჩემი ბავშვობაში დაბრუნდა და ჩემზე მეტად მამი და ჩემს ხარობდა. მამი და მას ისე ამოვნა. ძალიან, დიახ. იქ ასევე ძალიან ბევრი, მაგალითად ერთი იყო დაცვა ნუკრი და მისი ფორმაც მაგალითად ძალიან ლამაზი და შთამბეჭდავი იყო და თან სახალისოც იყო და თან არ იყო ძალიან ადვილი და მართლა მე ძალიან გამიჭერდა და არ ამგონია ბევრი ბავშვი გაუადვილა და ეს ყველაფერი. და სხვა ბავშვები სხვა ბავშვებთან ჰქონდა ამ წიგნზე საუბარი და რაც წერია შეგვით მაგასთან დაკავშირებით, თუ გაგიხსენებთ. ძაა, ესე კონკრეტულად მარტო ჩემ მეგობრებთან და თანაკლასელებთან, მაგრამ და დაინტერესათ და დარწმუნებული ვარ წაიკითხეს კიდეც, მაგრამ ისე წინის განხილვისაც, სადაც ვიყავი მაგალითად წინის დღეებზე თუ ჰოლიზეუმში, იქაც იყვნენ ბავშვები და ჩემი აზრით ძალიან დაინტერესათ ჩემი ახმა ამ წინზე. ისე რა არის საინტერესო, აი როდესაც შეხვედი მუზეუმში, აი პირველი რა იყო, პირველი აი რამაც მოახდინა ყველაზე დიდი შთაბეჭდილება შენთვის? პირველი იყო, იქ ერთი კაცი იყო დახატული, ასე ვთქვათ, და გვეუბნებოდა რომ გაჩერებულიყავი და გვეხსნიდა რა ხდებოდა. და რო არ იყო წიგნი, ანუ ზღაპარში შედიოდი, გაცნობდათ იქ ზღაპრებოდა და როგორ უნდა გაიმოწესებინა და რა. ანუ აქ არის ხელოვნური ინტელექტი ნოა, რომელიც უკვე ჰოლოზეუმში ხვდება და პირდაპირ გეკონტაქტება, რომ შედიხარ, ის ნოა მიგიძღვება, ასე ვთქვათ, მისიების შესასრულებლად, გეხმარება ამ მისიების შესრულებაში. და საინტერესო არის, ვთქვათ, თუ არ გაქვს წაკითხული წიგნი, მაშინაც კომფორტულად გრძნობ თავს, თუ უკეთესია, თუ ფიქრობ, რომ უკეთესია.
dida darci saul de bulo, iseti tuili da iseti argi rugce da te buli. Ubravod puzzle sat obisas rat iznes da zet hat ia. Mem inisist jam jamo magia da jan samak sore buli. Onda da cu emi adul de bota adul da vat puzzle. Da picro proft cu atai visat arakt a kit xuli da sheidle ba moxte sam muzeum shida outsile plat mondes mere muandamo sam tignis a kit xwa. Ce mi-a zis, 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 Da, ganhilua midio, da, mai interesant, tu ești saubari, tu ești aizgap arși, mi-am gândit, tu ești rode să tragați, tu ești hulub, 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 tu ești Mate bine, ramir ce vei bitu mie ci doresc. Iți era, îți îngânda na dizelori oro. Ești o altfel iar dăm ciudat. Mai. Ai cu un răz cu it mai atât gâhilu să ți armoți gânde bim condaro ai mai atât cine hal xizista ic tolis papa dat zmer papi zianda mismenenan ic cine cât zilop so ce amisha los ești o altfel ida ești o altfel mitola juric mine vida are cu it ma bine odne ești o altfel șorices. Nu tot a versau probdi îngânda zmer. Emoție biscuiești ca. Tare să spun, dar uite, tot titan rogor ceai era amis prezentația, dar vă uitați rog, damete bit, kidra vas, tamașe bi, dar rogor moi ce onat paușeps, dar rogor gama huma ureba condam cu apes. Calgizan, arăceul e bruat mi, om, kit, holmat, igni, ase, să mă xirat al cum mă xozăm și da xirat de sau brebi măsul băușeb sta vire pam gut spel emoție pso. Ai xedat să arăzi are sau bărbu dar mă vedi nata aho. Este așa că ilustratorii cei care sunt nati ideni da nati sta xatul ia practicul ateli este samcaro da mirat să stava cu de ha am schramet de decembrie dan mogole buli băușeb stalian mulțont da axir că beni masro imugzaulon practicul atam zvapărșta. Cuiva pirat și gnit Tebat realura daris ragaz toasarsi tam zgapris gatsot chleba realur si ustashi rats bunebrivia absolutrat sva emotsia sitsos. Nu tan faktori isits aris ro mskausi ram ak ar gaketebula ra es ari ragaza utsnauri tkhroba erdgvari ambis me titonats ragaza pirlat momitsia iseti ragatsis gaketeba ra ro tan titkos spektaklia romelshits ai romelshits baushvebi da qvelani monatsilebi ari. Und tan es es ფერი არის ძალიან გაციფრულებული და თქვენ შეგნით ხარ ამ სამყაროში ხარ და თუ ეს გამოცდილება მიიღე მე აბსოლუტურად სხვა განწყობით გამოდიხარ და ბუნებრივია ეს აი ხა დავით მარას თქვა რომ მე ციგნის საკითხვის სურვილი გიჩნდება იმიტომ რომ აქ გადიხარ პრაქტიკულად რაღაც მისიას და ამ ისტორიას ეხები და მე ბუნებრივია რომ იქ უკვე რაღაცა დეტალებმა შეიძლება დაგანიჭეს მაგალითად იგივე ნოამ რომელიც მთელი ამ შენი მოძრაობის დროს პერიოდულად გეკონტაქტება და რაღაც შევებს გაძლევს და Da, albăt musabezrebeliți aric nevoru, ramde îngerme mihuide. Îmi trebuie gonieră, ratum gata să fie cropro, sus hoada sus hoada aeri, ragat să mișele bagmoci, nu nic bau șeu. Ii, rat sfa unda, da, amas trends heus vult, scop tasă utcuat, îmi trebuie, scramet de decembrie, dan mocole buli, ragat să detalii sli tu upgradeft nu am gamut stile basat cu ureb tra improvizire bulat mi la perde ragazebi ichleba ase rom situaze tu guši niqavi sheleba erti quiris tauze ragaca ik kide akhali da zaintereso shekhtes ra darwin tsekhla zarmomidgeni 31 dekembrnda qolas ragaca gadarbenazia da ashe ramdekhas gagzeldeba es holdem shek ma intereses tu mints ver moastro akhan rodemde ikneba ro situaze ianuarshits ki batono magazi ვიფიქრეთ ჩვენ და ამიტომ გადავწყვეტეთ რომ დიდი დრო დაგვეტოვებინა ეს შოუ 19 დეკემბერს დავიწყეთ და 19 იანვრის ჩათვლით იქნება ჰოლოზეუმში მათ შორის 31-ში და პირველშიც მუზეუმი იმუშავებს ასე რომ თუ დღესა
სასწაულის დღეებში გაქვთ სულილო ბავშვი სადმე საახალწლო ამბავზე წაიყვანოთ, კარგი შესაძლებლობა იქნება. გადასარევი საშუალება არის და რა მაინტერესებს თორეს იცი? აი ერთი პატარა თამაში რომ მოყვე, აი რა ტიპის თამაში არის? ჩვენ რაღაცებს ვხედავდით აქ, კადრებს უყურებდით და აი უფრო ისეთი თვალსაჩინო რომ გახდეს მაყურებლის, აი რა ტიპის თამაში? მისი არის შემდეგი თოვლის პაპებმა, სხვა სხვა ხანის თოვლის პაპებმა გადაწყვიტეს, რომ თავიანთი საჩუქრების ქარხნები გაეციფრულებინათ და ტექნოლოგიები დაენერგათ შიგნით და ჩვენი თოვლის პაპის ქარხანაში გაფუჭდა საწარმო ხაზი, გაფუჭდა პორტალი, რომლითაც ეს საჩუქრები თოვლის პაპამდე უნდა მივიდეს, რომ ერე მან დაარიგოს და ქარხანას მაგიური ენერგია გაუთავდა. ამიტომ აქ არის რამდენიმე მისია და ეხა ხედავთ, როგორ ტვირთავენ ბავშვები საჩუქრებს ვაგონებში, მერე არის ჯადოსნური ჯოხით მაგიური ენერგიით მუხტავ ქარხანას, მერე იქით არის უკვე პორტალის გადატვირთვა და ეს პორტალი რო გადატვირთვა ამისთვის აუცილებელია რომ ეს კოდი მოიპოვო და ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია რომ ეს ბოროტი არსებობს უცდილობენ ამ ქარხანაში შეჭრას და მართალია ეს ინსპექტორები რომელიც ახსენა დავით მან ფორმაში ჩაცმული ინსპექტორები მუდმივად იცავენ ქარხანას მაგრამ ხანდახან მაინც ეპარებიან ეს ცუდი პერსონაჟები და ეს პერსონაჟებიც უნდა იპოვონ და მოკლედ აი ბევრი ესეთი პატარ-პატარა მისია რომელიც ერთ ისტორიად იკვრება საბოლოო ჯამში და ეს ჩვენი მისია სრულდება იმით რომ უნდა გადაიტვირთოს ეს პორტალი რომლითაც საჩუქრები თოვლის პაპამდე უნდა მივიდეს. დავითს უნდა გითხრა როგორ გამოვიდა გადატვირთეთ საბოლოო ჯამში პორტალი გამართეთ თოვლის ბაბუის საწარმო თოვლის პაპის. ბოლოს შევძელი მაგრამ ის არ ასევე იყო ჯონებრივი საჯიშოებიც მაგათაც ერთ-ერთი იყო უნდა ძალიან მახსოვრებინა 8 ციფრი ოღონ რაღაც დროის განმავლობაში ერთი მოდიოდა და შემდეგ ისეთი საჯიშოები იყო რომ გავიწყებოდა და მე გამიჭირდა რამდენიმეც და დამჭირდა მაჯოზე. დავით, არაფერს არ შემიძლია არ კითხო. ამდენ წიგს კითხულობ და ესე გიყვარს წიგნების კითხვა. ჯერ მაინტერესებს ალბათ ანუ ელექტრონულ ვერსიებს კითხულობ ხომ თუ წიგთან გაქვს უშუალო შეხება ძირითადად როგორ გირჩევნია? ელექტრონულს. ხო, ელექტრონულს დავიბენ. ელექტრონულ ვერსიას წაკითხვა არ მირჩევნია, რადგან როდესაც ტელეფონში ან სხვა ეგეთ მოწყობილობაში ვარ. დიახ, მე გონება მეფანტება და შეიძლება გადავიდე თამაში დავიწყო ან რაიმე ვიდეო ჩავწო და ამიტომ გონება კი არ გეფანტება, ხელი გაგიჭირდება. ამიტომ გირჩევნია წიგთან კონდეს კონტაქტი. კი, დიახ. მეც კეთან ხოვე ბევრად ჯობია წიგთან კომუნიკაცია. და როგორ მოხდა? იცი რა მაინტერესებს? აი რანაირად მოხდა, რომ შეგიყვარდა წიგნის კითხვა? გახსოვს ეს მომენტი, როდის დაიწყო ეს? წიგნის კითხვა მე ბავშვობიდან მიყვარს, მაგრამ აი როდესაც მოტივაციის წყარო მაგალითად ერთი აი რა იყო თქვა პირველი წიგნი, რაც წაიკითხე და მივხვდი, რომ ძალიან მოგეწონა და მინდა რომ მე უნდა წავიკითხო კიდე სხვა წიგნები. აი ეს მომენტი თუ გახსოვს. აი ეს იყო ძალიან ხშირად ვამბობდა ეხლა სიტყვი თამარ გეგიჩიძე სულიჩიტი, ეს იყო წინვალე წიგნი და ძალიან საოცარი წიგნი იყო. ის ბავშვის ღიური არის თავის ცნობებზე და ყველაფერზე წერს და თან ჩამხალო ბავშვი იყო, მაგრამ როდესაც 11 წლის იყო, 11 წლის ბავშვი არის და არც ძალიან პატარებისთვის არის. სადღაც სკოლის მოსწავლეები აღონ უფრო მაღალი ასაკიდან. რადგან შეიძლება რაიმე ვერ გაიგოს რაიმე ცნობა იმ ბავშვის მოზარდის პატარა ბავშვი პირველ მეორე კლასელმა. და ეს წიგნი ისეთი იყო, შემდეგ მაგის სხვა წიგნებზე გადავედი და შემდეგ მივყევი ამ სფეროს და წიგნებს კითხოს. და რა მერჩევა ხო არ გაქვს? აი ბავშვებისთვის ვისაც არ უყვარს წიგნების კითხვა, აი როგორ უნდა შეეცადონ რომ იქნებ შეუყვარდეთ კითხვა? აი ძველ დათოსთვის რო გეკითხა, ეგ ვეტყოდი რომ რაიმე მოკლე წიგნები ან კომიქსის სახით წიგნები წაიკითხა და დაეწყო, მაგრამ აი ახლა რო ვიცი ტორესას გამოცდილება და ეს ყველაფერი მე ურჩევდი რომ პირველი დაეწყოთ საპრები კოლიზეუმში წასული იყვნენ, ენახადეს ტორესა წიგნის ყველაფერი თვისებები და რა ხდებოდა და თვითონაც გაიარა და დახმარებოდნენ თოვლის პაპებს. შემდეგ კი წაიკითხათ ეს წიგნი და ნენელა ჩემი აზრით შეუყვარდებათ კითხვა და გაყვარდებათ. ეს ძალიან კარგი რამ მოიგონეთ თქვენ, იმიტომ რომ მგონია რომ ესეთი რაღაცები ძალიან ეხმარებათ ბავშვებს წიგნის წაკითხვაში და სიყვარულში და ინტერესი არის უფრო მეტი. ხო, წიგნი თავის სათამაშოთი, რომელიც ძალიან მასშტაბური სათამაშო გამოვიდა საბოლოო ჯამში თავის ანიმაციებით და თავის სათამაშო ისტორიით, რომელიც უნდა რაღაც წიგში რაც ხდება რომ შენს
მონაწილეობა მიიღო ძალიან ძალიან საინტერესო და ძალიან სწორედ აღნიშნე შენ რომ კომიქსები მე მიყვარდა ძალიან კომიქსების კითხვა გიჟდებოდის პატრა ტექსტები რო აწერია ქვემოთ ეს კომიქსებით დაწყება წიგნის ძალიან კარგი რჩევაა და ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი და ზუსტი და სწორი რჩევისათვის თქვენ გვაქვს ერთი პროექტი რომელსაც ამის დასრულების მერე ძალიან მალე დავიწყებ ზუსტად მიმართული მაგისკერო ბავშვებს უფრო მეტად შევაყაროთ წიგნები და ანუ იმ შემთხვევაში ეს იქნება კლასიკური წიგნები უფრო ან თქვათ პატარა პრინცი თოლია ჯონათან ლივინგსტონი და ასე შემდეგ ასე რომ ძალიან მალე მაქსი ახლითაც დაუბრუნდებით ძალიან დიდი მადლობა წარმატებები მინდა გისურვოთ ჩვენს მოყოლოს კიდე ერთხელ მინდა შევახსენო 19 დეკემბერს დაიწყო ჰოლიზეუმში ეს თამაში და წიგნის პრეზენტაცია იყო და გაგრძელდება 19 იანვრამდე ამიტომ წარმატებები მინდა გისურვოთ იმედი მაქვს რომ დავითი იანვრიდანაც და ახალი წლის მერე შემოგვიერთება თავისი საუკეთესო რჩევები რა თქმა უნდა ტორესასთან ერთად ბედნიერი ახალი წელი მინდა გისურვოთ და დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ ბედნიერი ახალი წელი ჩვენ ცოტა ხნით უნდა დავამშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს და დაუბრუნდებით გიორგი უშიკის სულთან ერთად ძალიან საინტერესო მუსიკალური ამბები ამიტომ დაგვალოდეთ